ქართული პარტიის თავმჯდომარე სოზარ სუბარი და პარტიის პოლიტიკური მდივანი ეროსი კიწმარიშვილი ტელეკომპანია თრიალეთის საკონფერენციო დარბაზში საზოგადოების წარმომადგენლებს შეხვდნენ და მათ პარტიის სამოქმედო გეგმა გააცნეს. ადგილობრივმა მოსახლეობამ კი მათ ოკუპირებული ტერიტორიის საზღვრისპირა სოფლების პრობლემები გააცნო. სოზარ სუბარმა ტელეკომპანია თრიალეთს სოლიდარობა გამოუცხადა და ხელისუფლებას მოუწოდა შეწყვიტოს არხის ხელმძღვანელობაზე ზეწოლა. შეხვედრის შემდეგ ქართული პარტიის ლიდერი და პოლიტიკური მდივანი ტელეკომპანია თრიალეთის ტოკ შოუს ცხელი ხაზის სტუმრები იყვნენ.